მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე გახლავთ მაკა გურჩიანი, Modern Women for Empowerment ქალთა ორგანიზაციის დამფუძნებელი, ასევე სამი ქვეყნის ქალთა ფონდის ოფიციალური წევრი. დღეს მე მინდა საჯაროდ წარმოგიდგინოთ და უფრო ახლოს გაგაცნოთ ჩვენი ორგანიზაცია, თუ რა პლატფორმას ვქმნით, რა კონცეფციაზე ვდგავართ და რა შესაძლებლობები შეგვიძლია მივცეთ ქალებს. დღეს მე მარტო არა ვარ და მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ ჩემი ორგანიზაციის წევრები, ელენე გუჯეჯიანი და ეკატერინე ჩარკვიანი. ჩვენი ორგანიზაციის შექმნის იდეა მე მეკუთვნის, მაგრამ მინდა საჯაროდ მადლობა გადაუხადო მათ, რადგან მათ აიტაცეს ჩემი იდეა და ესე შემომიერთდნენ ამ რთულ გზაზე. ეხლა მინდა კითხვით გადავიდე ელენესთან, როგორი იყო ეს რა მოგეწონა ამ იდეაში და როგორ მიიღე ეს და სად დაინახე შენი თავი. ყველაფერი მინდა შენგან მოვისმინო. თავიდან როცა გამანდე ეს იდეა, რა თქმა უნდა თავიდანვე მომხიბლა, იმიტომ რომ ჯერ ქალთა ორგანიზაცია ეს უკვე იმხელა განაცხადი და პასუხისმგებლობა იყო და თან მით უმეტეს ყოველთვის მსგავსი საქმიანობები მიზიდავდა და მით უმეტეს როცა მითხარი შენი მისია ამ კონკრეტული ორგანიზაციით რა იყო ის რომ მივცეთ შესაძლებლობა იმ ქალებს რომელთაც ეს არ აქვთ მაგრამ არიან ძალიან ნიჭიერები და ძლიერები ეს იყო ჩემთვის მთავარი мотиваცია და ზოგადად ისტორიების მოსმენა ქალების ისტორიების მოსმენა მათი გაზიარება ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ჩემი გადაწყვეტილების მიღებაში რომ ამ ორგანიზაციაში შენთან ერთად და თქვენთან ერთად ყოფილიყავი და მე მგონი ერთიც რომ დიპლომი გაქვს ხო? დიპლომის დაცვა რაღაც ქალთა. კი, როდესაც გერმანულ ენოვან დიპლომს ვიცავდი, ასე რომ ვთქვათ, ჩემი საფინალო თემა ეხებოდა ქალებს წამყვან პოზიციებზე. ხო, რა Frauen in Führungspositionen. და ეს ხო, ჩემთვის უცხო არ არის და ესეც იყო მთავარი мотиваცია ჩემთვის, რომ ოჯახში ზოგადად ეს ძლიერი ქალის ფენომენი უცხო არ არის ჩემთვის. რადგან დედა ჩემი სამხედროა, ბებია ჩემი არის ისტორიკოსი და ყოველთვის ბავშვობიდანვე მიყვებოდა ძლიერ ქალებს, რაც ხაპრად მიყვებოდა თამარ მეფის ისტორიას და ასე შემდეგ. და უბრალოდ მაინტერესებდა რომ რაც ყოველდღიურობაა ჩემთვის ვიღაცისთვის როგორი რთული მისაღწევი შეიძლება იყოს იქიდან გამომდინარე რომ რესურსები შეიძლება მათ არ ქონდეთ ამისი. და ამიტომ ეს განსხვავებული ისტორიების მოსმენა მინდოდა და მაინტერესებდა ძალიან. ეხლა გადავიდეთ კითხვით ეკატერინე ჩარკვიანთან. აბა რა იყო შენთვის ეხლა შენ უკვე დიდი ხანია საქართველოში ესე ძირითადად არ ცხოვრობ და გიწევს ავსტრიაში ცხოვრება. ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს, ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს ქალებთან ურთიერთობა, ისეთ იმაში გიწევს მუშაობა, შენი პროფესიიდან გამომდინარე და ეს არ იყო შენთვის უცხო, მაგრამ მაინც რამ დაგაინტერესა და რატომ ჩათვალე დაინახე შენი თავი ჩვენს ორგანიზაციაში. უპირველეს ყოვლისა მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო მაკა, რომ ამ საქმეში მე ესე წევრად ამიყვანე. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და საერთოდ ეს ქალის ძლიერი ქალები ერთმანეთს ალბათ ესე ბუნებრივად პოულობენ და ჩვენ როგორც ესეთი დიდი ხნის ისტორიას გვაკავშირებს ბავშვობიდან. ჩვენ კლასელები ვიყავით, მე დიდი პერიოდი ერთმანეთი აღარ გვინახავს და ავსტრიაში ისე ვიპოვეთ ერთმანეთი და ამ საერთო საქმემ ამ ძალიან ძვირფასმა საერთო საქმემ გაგვაერთიანა როგორც ასეთი ძლიერი ქალების თემა ქალის როლის წამოწევა საზოგადოებაში და რაც მთავარია ეს თემა ამ ეტაპზე დაკავშირებულია ჩვენთვის უპირველეს ყოვლისა ამ წიგნის შინაარსთან რაც შეეხება ძლიერი ქალები აფხაზეთიდან ეს ალკე თემა მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ ჩემთვისაც როგორც ელენე აღნიშნა ეს ბავშვობიდან ძალიან საინტერესო თემა იყო და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ სხვა დროს გავიზარდეთ ვიდრე ელენე მაგალითად მაშინ სულ სხვა რეალობა იყო
და ჩვენ ესეთ გარდატეხის ეპოქაში მოგვიწია ჩამოყალიბდა ჩვენი ცნობიერება და ასე რომ ვთქვათ ჩვენ ბევრი რამე გამოვიარეთ იმისთვის რომ ჩვენი მენტალიტეტი როგორც ძლიერი ქალის მენტალიტეტი ასეთი ფორმით ჩამოყალიბებული იყო ეს ძალიან საინტერესო პროცესი იყო ჩემთვისაც და მე რა თქმა უნდა 22 წელი უკვე ავსტრიაში ვცხოვრობ და ბევრი რამის მიღწევა მომიწია ჩემით, ბევრი სირთულე მარტო, ასე ვთქვათ, ბევრ რამეში, ბევრი სირთულეების სადმი გამკლავება, მაგრამ ეს ახან ჩემ თავზე დავინახე, რომ ქალი თუ უნდა და ამას გააცნობიერებს, ძალიან ძლიერი შეიძლება იყოს და მთელი ეს მიღებული გამოცდილება, ემოციური ნასწავლი მე მინდა რომ გადავცე სხვას და ამიტომაც მუშაობ დავეხმარო რა თქმა უნდა და ეს საქმე მთავარია მე ძალიან დიდ სიხარულს და ბედნიერებას მანიჭებს და ამიტომ ძალიან მიხარია რომ ჩვენ ერთად თანამშრომლობთ მადლობა შენ ამაში რომ ჩვენთან ერთად ხარ და აი ზუსტად ეს გამოცდილება იყო გვინდა რომ ჩვენი გამოცდილება თქვენ გაგიზიაროთ და ამ ჩვენმა გამოცდილებამ მიმიყვანა იმ აზრამდე რომ ეს ორგანიზაცია ნამდვილად საჭიროებს იარსებოს, იმიტომ რომ ჩვენ არავის არაფერს არ ვასწავლით და არავის არაფერს არ ვურჩევთ. უბრალოდ ჩვენ ქალებს უსმენთ. მოკლედ ეხლა ამ ძლიერ ქალებს ეხა ყველა მაშუება ეხა ყველა პლატფორმაზე ისმის რომ ანუ ძლიერი ქალი უნდა იყოს ძლიერი ყველა ქალი ძლიერია და ასე შემდგომ მაგრამ ჩვენი მისია არის და ჩვენი ორგანიზაციის მისია არის ჩვენ ვიყოთ ხიდი ქართველსა და ევროპელ ქალებს შორის. ეხა ეს ხიდი რას ნიშნავს? ეს ამ ჩვენს პირველ პროექტშიც ჩანს, რომელიც გავაკეთეთ პირველ პროექტ საქართველოში ოღონდ, რომელიც გავაკეთეთ და მე მგონი რომ კარგად წარმატებით შეგვიძლია ანუ ამაში ძალიან რა ვიცი ლომის წილი მიგიწვის შენ ელენე მადლობა კიდევ საჯაროდ ამისთვის და აქ გვინდოდა ჩვენ ევროპელი ქალებისთვის გაგვეცნო ქართველი ქალი. როგორ შეგვეძლო ეს გაგვეკეთებინა, ესე ინფორმაციას ვერ მივიტანდით და ეს ძალიან კარგი ფორმა ჩემი აზრით სწორი ფორმა ავარჩიეთ ამისთვის, რომ ემოციურად ალბათ პირველ რიგში ემოცია არის ადამიანისთვის მთავარი, როდესაც რაღაცის აღქმაზე არის საქმე და ამ შემთხვევაში რაც მართა არაფერი არ მოგვიგონია და ის ემოციები ისე გადმოვიტანეთ ალბათ როგორც იყო. ალბათ კიდევ უფრო ნაკლები სიმძაფრით ვიდრე ეს ამ ქალებს გადახდათ და ისიც არის რომ თქვენ უკეთ იცით აქ დიდი ხანია უკვე ცხოვრობთ და ანუ აღქმა ზოგადად სიმძაფრის ევროპელ ქალებსა და ქართულ ქალებს აქვს ჩემი აზრით ძალიან სხვანაირი. რაც აქ ძალიან მძაფრად აღიქმება, შეიძლება საქართველოში მცხოვრები ქალისათვის ჩვეულებრივობა და ყოველდღიურობა იყოს და საერთოდ არ აღიქმავს არც სტრესად და არც რამე სირთულედ. და მით უმეტეს აფხაზეთის თემა და დევნილი ქალები ეს თითქმის ფანტასტიკის ჟანრი არის დღევანდელი თანამედროვე ქალებისთვის ევროპაში. და ამიტომ გვინდოდა რომ დაგვენახებინა რომ ეს ყოველდღიურობაა ჩვენს ქვეყანაში. და რა სირთულეს გადიან ეს ქალები, გაიარეს და მაინც ამის მიუხედავად როგორი ძლიერი ქალები ყავს და мотиваცია და კიდევ ის რომ ეს დემონსტრაციულად ანუ ძლიერება შეიძლება რაღაც ისე აღიქვას ვიღაცამ რომ რაღაც უნდა ჩანდეს აუცილებლად რაც დემონსტრირებული უნდა იყოს ფართო მასებში და ამიტომ ქვია წიგნს მდუმარე ფრონტი რომ ამ ქალებმა მდუმარედ გაიარეს ეს თავისი ფრონტი ბრძოლა და სიჩუმეში მათ სიჩუმეში არის ძალიან დიდი ძალა ისინი არ ამტკიცებენ არაფერს უბრალოდ თავისი ცხოვრებით დაამტკიცეს ის, რომ არიან ძალიან დიდი გმირები არიან ისინი ჩემი აზრით. გმირები არიან და ამ წიგნით ჩვენ შეგვიძლია ამ ევროპელ ქალებს ჩვენი მოკლე ისტორიაც, ანუ აფხაზეთი რომ საქართველოა და ჩვენ რომ მალე დავბრუნდებით იმედი მაქვს. ანუ მათთვის უცხო არ იქნება აფხაზეთი და აფხაზეთელი ქალები. აი, მაგ არის საუბრობს ახლა ვიცი და ამიტომ უნდა ჩავეჭრა. თვითონ
თვითონ არის წიგნის ერთ-ერთი გმირი, როგორც ანუ რედაქტორიც წიგნის არის ქალბატონი მაკა და ერთ-ერთი გმირიც, რაც ძალიან არ უნდოდა სხვათა შორის და ეს იყო ჩემი დაჟინებული მოთხოვნა, რომ მისი ისტორია აუცილებლად უნდა ყოფილიყო წიგნში, რადგან ის არის აფხაზეთიდან, 15 წლამდე ცხოვრობდა იქ, შემდეგ ომის შემდეგ, რა თქმა უნდა, მოუწია მასაც წამოსვლა და მისი ისტორია ძალიან ემოციური არის წიგნში, იმიტომ რომ არის ძალიან ნამდვილი და ყოველთვის მაინტერესებდა თქვენ კლასელები ხართ და აი ეს პირადი ისტორიები, ანუ ორი ქალბატონის ისაკ, რომელიც პირველი არის ის, რომ წამოვიდა აფხაზეთიდან თავისი კუთხიდან, დატოვა ყველაფერი, იმიტომ რომ ეს იძულებული იყო და ჩავიდა სხვა ქალაქში, ცაგერში კონკრეტულად, სადაც უცხოც არ იყო ის ქალაქი. არ იყო, მაგრამ ეს ყოველდღიურობისთვის ხო უცხო იყო. იმ ამპლუაში სხვა იყო. ეს რაღაცა დროებით რომ მიდიხარ სტუმრად და ბრუნდები, სხვა ემოცია და უკვე როდესაც როგორც ეს გარემო სამყარო, ნუ ის ბავშვური დღეები, არდადეგების დღეები კი სხვა იყო, მაგრამ აი იმ სიტუაციის შემდეგ რომ ჩადიხარ იმ ქალაქს, სხვა ქალაქში, ალბათ მაგრამ ნაცნობი ის რო იყო, მაინც მაგან გამიადვილა და უფრო რა თქმა უნდა. რეაქცია რა იყო ეკა შენი, როდესაც როგორც ვიცი რაღაც უცხო ანუ უმეტესი უცხო ადამიანი იყო თქვენთან ქალაქში შემოვიდა თან აი ესეთი სიმძაფრით და აი როგორც ბავშვი 15 წლის იყავი ხო მაშინ აი განცდა რა იყო ბავშვის როცა ამას უყურებდი აღიქვამდით ანუ რა გადახდათ მათ თავზე თუ ეს იყო 90-იან წლების დასაწყისში 92 ხო 92 და უკვე სკოლის პერიოდი იყო სექტემბერი და აი მაშინ ვერ ვაცნობიერებდით აი ბავშვებს ესეთი რაღაცები უბრალოდ მარტო ფილმებში გქონდა ნანახი და უცებ ქალაქში მოდიან ესე ავტობუსით ხალხი, რომლებიც რაღაცა ფუთები აქვთ თან, არც სამგზავრო ბარგი, რაღაცა ის სხვა და გაუბედურებული სახეებით და თან გვესმის ნამებში, ტელევიზიაში რომ ესეთი რაღაცა ხდება აფხაზეთში, ეს იყო ჩვენთვის ესეთი შოკი ბავშვებისთვის, კლასელებისთვის და აი არ ვიცოდით, საიდან დაგვეწყო, რა გაგვიკეთე, ვინ ვიყავით, რა ხდებოდა და მე ესეთი ადამიანი მით უმეტეს ბავშვისთვის უსეფრო ესეთ შოკის სიტუაციაში ჩავარდები მე რა თქმა უნდა ცოტა დაალაგდა სიტუაცია შევეგუეთ ჩვენს ადგილობრივები შევეგუეთ მივიღეთ მიგვიღეს და მე რა თქმა უნდა სკოლაშიც ბავშვები ერთმანეთთან დავახლოვდით და ისეთი მეგობრობა წარმოიშვა რომ მე და მაკა ამდენი წელი შემოვიდა მე ძალიან სიამოვნებით გავიხსენებ თუ რაიმე აი ესე ზაფრად ეხა ამ გარდატეხის ასაკში გამახსენდება არის ის რომ აი ცაგერი ძალიან და მოვეფერები აქედან ცაგერს ლეჩხუმს ჩემს დედულეს სიყვარული ცაგერს და ჩემს მეგობრებს რომლებმაც ფაქტიურად სხვა ადამიანური ღირებულებები შემასწავლეს და დღემდე მოდის ჩვენი მეგობრობა და ესე გაგრძელდება და ყველანაირად მორალურად ყველანაირად ერთმანეთს მხარში უდგავართ და ისეთ ცოტა დასწრებულ სიტუაციებში ცხოვრებაში ერთმანეთს ურეკავთ და ვამხნევებთ და ყველანაირად გვერდში უდგავართ და რა თქმა უნდა ჩვენ წიგნშიც თქვენ მაკას დიდი ღვაწლია ელენე ავტორია ამ წიგნის და აი მეც ჩემთვისაც ძალიან დიდი პატივი იყო ამ წიგნის თარგმნა გერმანულ ენაზე ეკამ გადათარგმნა მე ვთარგმნე გერმანულ ენაზე და კიდევ ერთხელ ეკა ბოდიში გაწყვეტინებ ერთი მაინტერესებს უბრალოდ ის შეგრძნება რა შეგრძნებაც ქონდა 15 წლის ასაკში ეს შეგრძნება მსგავსი იყო როცა კითხულობდი თუ ეხა სხვა გამოცდილებით სხვა გადასახედით ჩვენც უკვე აღარ ახარ პატარა და ანუ ეს განსხვავება სიმძაფრის მაშინდელი და ეხანდელი რომ კითხულობდი და თარგმნიდი მაინტერესებს როგორი იყო განსხვავებული იყო თუ მეტად განსხვავებული მაშინ გაუცნობიერებლად რაღაცა ისე თვითონ იმ სიტუაციაში რო ხარ ვერაცნობენ თან მით უმეტეს იმ ასაკში ბავშვი ისე ემოციურად ისეთი ემოციით ვერ აღიქვა როგორც ეხლა დასრულ ასაკში როცა გამოცდილება გაქვს იცი ყველაფრის ფასი ღირებულება რომ უსაფრთხოება რას ნიშნავს ოჯახი დედა როგორ იცავს შვილებს აქ არის ისტორიები სადაც ძალიან დრამატული დედები რომლებიც შვილებს გლოვობენ და ასე შემდეგ ეს ეხლა ამ ასაკში დასრულ ასაკში როცა შენ თუ გამოიერე რაღაცეები და იცი რა რას ნიშნავს
რა თქმა უნდა, უფრო მძიმედ გამიცადე ეს თემები, ისე რომ წავიკითხე. მაშინ ბავშვი რო ხარ ისეთ პასუხისმგებლობების გზნობა არა გაქვს, სხვანაირად ხედავი ინფანტილურად უფრო. და როცა იზრდები და პასუხისმგებლობაც უფრო დიდი გაქვს, რა თქმა უნდა, სხვა თვალით ხედავ და ჩემთვისაც აი ისეთი იყო ეს თარგმნის პროცესი, რომ წარმოვიდგენდი ყველა სცენას, რომ იქ რო ვიყო ახლა მე და აი რამდენი ადამიანის ბავშვების ოჯახის პასუხისმგებლობა მქონდეს და აი ძალიან ძლიერი ემოციები დამებადა და მიხარია რომ მას კითხველიც გაეცნობა და ხო ჩემთვის ეგ იყო საინტერესო რომ მე მეგონა რომ მე მქონდა ესე მძაფრად აღქმული და რაღაც ჩემ ქოცნობიერში იყო ესე ისა და იმდენად მსგავსება დავინახე 15 წლის პერსონაჟის რომელიც ახლა თვითონაც ზუსტად იმ სიმძაფრით ყვება თავის და ზუსტად ის დეტალები აქ აღნიშნული და ის ჩარჩენილი რაც მე რომ ანუ მსგავსება დავინახე და ვფიქრობდი რომ ანუ ჩემი თაობის ბავშვებს მსგავსი პრობლემა ეს ინდივიდუალურ ისტორიებში გამოისახა ეს რაღაც გლობალური ტრავმა რაც ყველას ჰქონდა და საერთო რაც იყო ძალიან გამოიკვეთა ყველა ისტორია განსხვავებულია მაგრამ რა თქმა უნდა ეს სიმძაფრე ომის განაკარგის ხაზი ერთი აქვს კი და რა იყო იცი საინტერესო ელენა ეს მე მგონი თავისთავად მოხდა შენ რო ინტერვიუები ჩაწერე მათთან და ეს ყველაფერი გადაიტანე მხატვრულად რომ თითქოს ყველა რაღაც იმ ერთ მომენტში ეს 1 საათი როცა ხდება სოხუმის დატოვება ეს რაღაცნაირი წითელი ხაზია ამ თელ წიგნში მიუხედავად იმისა რომ 13 სხვადასხვა ისტორია ზუსტად ეს 1 საათი რამოდენიმე საათი აერთიანებს ამ ისტორიებს ეს რაღაც თავისთავადაც მოხდა მე მგონი გაერთიანდა თავის შეიკრა ეს თქვანძი რომ ეს ქალები, ეს ოჯახები, ეს გოგონები, ბავშვები, ყველანი თითქოს ერთდროულად იყვნენ იმ თვითმფრინავში, იმ გემზე, მაგრამ ისინი ერთმანეთს ჯერ კიდევ არ იცნობდნენ. არა. და აი ეს რაღაცა შეიკრა ამ წიგნში და ამათ ეხლა რამოდენიმე თვის წინ გაიცეს ესე ერთმანეთი და შეიძლება გვერდ-გვერდად მიდიოდნენ იმ უღელტეხილზე იმის სპეციფიურად მინდოდა რომ ეს თარიღები არის წიგნში გამოკვეთილი თარიღები რომ შემდეგ უკვე დაეკავშირებინა მკითხველს ერთმანეთთან რომ ერთი და იგივე პარალელურად მიმდინარეობდა სხვადასხვა ოჯახების ისტორია შეიძლება გვერდ-გვერდად მიდიოდნენ მაგრამ მაშინ ერთმანეთს არ იცნობდნენ ეხლა მკითხვით გადმოვალ ელენე შენთან ეხლა შენი დედიკო ჩვენი კლასელი იყო და ანუ განსხვავება არის ჩვენ შორის თაობებს შორის მაინტერესებდა ნეპოტიზმს არ ვემხრობით ჩვენ ნამდვილად ეს უნდა აღინიშნოს უბრალოდ მაინტერესებს ანუ შენი გადასახედიდან ანუ ამ თაობაში, ანუ ეს სიმძაფრე როგორ აღიქმება და თან დავსვამდი კიდე ამ კითხვას მაინტერესებს, როგორ აღიქმება ეს ქართველსა და ევროპელ ქალს შორის, ანუ ეს შიში რისი ეშინიათ, რისი რას გაურბიან და რა არის მათთვის ტკივილი და პრობლემასთან გამკლავება და ტრავმა ხო. ჩემს თაობაში მე ნუ სხვა თაობის წარმომადგენელი ვარ და ამიტომ ზოგადად ეს აფხაზეთის თემა სიმძაფრე ჩემი აზრით აღიქმება, იმიტომ რომ რაღაცა მგონია რომ აი ეს აფხაზეთი რომ საქართველოა, იმდენად გვიდევს რაღაც სისხლში, გენში, ტვინში, გულში ყველგან რომ რაღაც ესე გავიზარდეთ ყველა რომ აფხაზეთი საქართველო არასდროს არ ყოფილა, არასდროს არ მინახავს, მაგრამ ანუ აღქმა ყოველთვის მაქვს რომ საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხეა და ალბათ ეს ჩემ თაობაში ყველა ასეა და დარწმუნებული ვარ ყველას ერთიანად ისე გაუხარდება აფხაზეთის ისევ თავის ადგილას დგომა, როგორც მაგალითად იმ ადამიანს ვინც იქ ცხოვრობდა და ეს ყველაფერი გამოვლილი აქვს, იმიტომ რომ ეს რაღაცა გენოტიპში გვაქვს, ესე მგონია. და რაც შეეხება სიმძაფრეს,
სიმძაფრეც რა თქმა უნდა არ იქნება, იმიტომ ჩვენ იმ ომს არ ვიყავით მაშინ დაბადებულნი ჩემი თაობა, მაგრამ 2008 წლის ომს მოვესწარით და ეს იყო ჩვენთვის ომის რაღაც პირველი ესეთი გააზრება და მე უკავშირებ რაღაცებს. თან ახლა მით უმეტეს დედა ჩემი იბრძოდა 2008 წლის ომში და ნუ კიდევ უფრო მძაფრად შეეხო ეს ჩემ ოჯახს და მეც. და ამიტომ ხო ეს აღქმა ასე თუ ისე მე მქონდა და რაც შეეხება ევროპელებს, როდესაც ამ წიგნზე ვმუშაობდი, ერთ-ერთი თავი რომ დავასრულე და ინგლისურად გადავთარგმნე, ძალიან მინდოდა რომ მეჩვენებინა ჩემი მეგობრისთვის, ავსტრიელი მეგობრისთვის, გოგონაცათვის და ასეც მოვიქეცი, უბრალოდ აზრი მაინტერესებდა უცხოელი მკითხველი როგორ აღიქვამს ამ ყველაფერს, მართლა ფანტასტიკად ხომ არ აღიქვამს და როცა წავაკითხე მითხრა რომ ჯერ გაოცებული იყო და მეუბნება რომ ესეთი ფრაზა რომ მე შევდივარ შენ მდგომარეობაში ან მესმის თქვენი მდგომარეობა და ფრაზა მითხრა რომ მე ვერც კი ვხვდები და ვერც კი წარმოვიდგენ ამ ყველაფერს რაც აქ აღწერილი არის და ანუ ვერ შევდივარ მდგომარეობაშიო მაგრამ ნუ აი ესე ფაქტად ვიღებ რომ ეს ყველაფერი მოხდა იმდენად მძაფრი იყო ეს მისთვის ხო ანუ ემოციურად ვერ აღიქვას ვერ აღიქვას ადამიანი რა თქმა უნდა ვერაფრით ვერ მიხვდა რომ რას ქვია მოიცადა ესე გააღვიძეს ღამე სახლი დაატოვებინეს არაფერი არ წამოიღო 2 კვირა დადიოდა საჭმლის გარეშე ეს როგორ და საერთოდ ვერ აღიქვა რომ რა ხდებოდა იმ კონკრეტულ სიტუაციაში და ვერ ჩავდივარ თქვენს მდგომარეობაშიო ესე მითხრა მაგრამ ნუ ემოციურად აღიქვა როგორც ნუ მხატვრული ნაწარმოების კუთხით აღიქვა უფრო ვიდრე ხო იყო მაგრამ და დაინტერესა რომ მოეძიებინა ის ინფორმაცია რომ რა ხდებოდა და ეს იყო ჩვენი მთავარი მიზანი ორგანიზაციისაც და ამ პროექტისაც რომ დაგვეინტერესებინა უცხოელი ქალებიც და მკითხველიც რომ ეს მიიღონ როგორც ინფორმაციად მაინც მინიმუმ რომ მაშინ არ არსებობდა ამდენი ანუ ინტერნეტის საშუალება და ასე შემდგომ და მხოლოდ ამით შეგვიძლია ჩვენ რომ გავაცნოთ ის ჩვენი ქვეყნის ნაწილი ფართო საზოგადოებას და ასევე ჩვენი ქვეყნის ძლიერი ქალები, რისი დათმენა, რისი მოთმენა და ეს თავიანთი ტკივილის მერე თავის სიძლიერედ ქცევა. თან ისეთი უცნობი ისტორიები გვინდოდა ამ წიგნისთვის, იმიტომ რომ არის რა თქმა უნდა ძალიან ნუ გახმაურებული ისტორიები, ცნობილი ისტორიები და ჩვენ გვინდოდა ისეთი, რომელიც არასდროს არ თქმულა მანამდე და თავისთვის ინახავდნენ ეს ქალები. და ნუ ესეც არის ამ კრებულში თითქმის ყველა ისეთი ქალია, რომელიც საზოგადოებისთვის არც თუ ისე ცნობილია ამ კუთხით მაინც. იმიტომ რომ ხო ესე ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი იდეაც ხო ეს არის, რომ ძლიერი ქალების წარმოჩენა ყველა ასპექტში, ყველა თემაში, ყველა საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა დონეზე და მოусმინოთ და გავაძლიეროთ და ჩვენი გამოსება გავუსიაროთ როგორც კი შეგვიძლია. რაც შეგვიძლია დავეხმაროთ და ფართო საზოგადოებას წარუდგინოთ მათი მოღვაწეობა და ღვაწლი. აი, მაგრამ შიშზე დასვა კითხვა, ბოლო შიში ოგონი და არ გავეცი პასუხი, იმიტომ რომ ხო სხვა თემის გეწავდი. ხო, რისი ეშინიათ ქალებს ყველაზე მეტად ძალიან ისეთი ქართულ და ევროპელ ქალებს. შიში საერთოა, მაგრამ როგორ აღქმა აქვთ და თუ არსებობს ამ განსხვავებული აღქმა შენი ეს აღქმაზე ხო, ამ შემთხვევაში აღქმაზე ის რომ რა თქმა უნდა ის ვახსენე კიდეც რომ რაც შეიძლება ქართველი ქალისთვის ყოველდღიურობა იყოს და არ იყოს აღქმული როგორც ძალიან დიდი სირთულე რაც უნდა გადალახოს, ევროპელი ქალისთვის ეს შეიძლება რაღაც ძალიან დიდ ტრავმასთან და სტრესთან იყოს დაკავშირებული. ანუ ჩემი აზრით გამძაფრებული აქვთ უფრო რაღაც სირთულის დაძლევის ემოციური მდგომარეობა, რაღაც უფრო რთულად აღიქვამენ რაღაცებს. მაგრამ შიში მგონია რომ მაინც ქალებს ასე თუ ისე სოფლიოში რაღაც აერთიანებს ჩემი აზრით ახლა პირველი რაც გამახსენდა მგონია რომ ყველა ქალს ეშინია არ დარჩეს უფუნქციოდ თქო და სუსტად აღქმული არ იყოს იმიტომ რომ ხო არის სტერეოტიპი რომ ქალი სუსტი სქესია სუსტია და ალბათ იმდენად ეს ჩაყოლილი გვაქვს ყველა ქვეყნის ხალხს რომ ალბათ ზედმეტადად შეიძლება ვამტკიცებდეთ რომ არ ვარ ძლიერი და ზედმეტადაც ვიღებდეთ ჩვენს თავზე აი ისტორიაც რო გავიხსენოთ მითები და ლეგენდები რაღაც ესეთი ქალები ყოველთვის თავს წირავდნენ ანუ ესე მთავრდება ყველა მითი რომ მაგალითი შეგვიძლია აი ძველი მითი არის შაჰმარანის მაგალითი ზოგი სიყვარულისთვის წირავს თავს ზოგი ოჯახისთვის ზოგი შვილებისთვის საქართველოში ქალღმერთი დალი კი რატო სხვა დალის თავი არ გაუწირია ქარად გადააქცია ის თავისი მიჯური მაგრამ ხო რაღაც ესე არის რომ არსებობს ხო ანუ ჩვენს ყავს შუალედი უნდა გვინდა ხო მაგრამ უმეტესობად თავს წირავს ქალი რაღაცისთვის და
რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან გამბედავები ვართ ქალები და ეს საჭირო იყო ალბათ იმ კონკრეტულ მოცემულობაში, მაგრამ რაღაც უფრო ის არის, რომ ვაჩვენებთ, რომ არა ძალიან ძლიერები ვართ და ამისთვის ცოტა რადიკალურ ზომებს ვიღებთ ხოლმე ალბათ რაღაც სიტუაციებში. ხო, აი მაგ საკითხთან მინდა ხა გამავწოთ ცოტა ჩემი აზრი, ჩემი შეხედულება და გამოცდილება. მართალი ხარ ელენე, შენ ასაკთან შედარებით ძალიან ისი აზროვნე მურჩევაზე ამოწურული ინფორმაცია. რადგან ესე გონია? ვერაფერს ვერ დავამატე თუ დედა შენი. დედა მოკითხვა კიდევ გვიყვარ ხარ? ვერაფერს ვერ დავამატებო. მაგრამ მაინც უნდა დავამატო. ხო, ხუმრობა იქით იყოს, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ აი ესეც რაღაც საჭიროა, რაღაც შუალედი ვიპოვოთ, რომ კი ძლიერი ქალი საჭიროა, მაგრამ ქალს ასევე შეუძლია და აქვს უფლება იყოს ხანდახან სუსტიც. ეს სისუსტე არ ნიშნავს რომ არ ხარ ძლიერი, ესე რომ ვთქვა. პირიქით, ყველაზე ძლიერი ხარ თუ შენ სისუსტესაც აჩვენებ. აჩვენებ, თან შენ თვითონ გამოუწყლები შენს თავს და ეს შიში არის ზუსტად მაქიდან გამოდის, როგორც შენ უკვე აღნიშნე, რომ გვეშინია არ ვიყოთ სუსტები. და ამის გამო ვაკეთებთ ყველაფერს. სუსტი იყო არ ნიშნავს ეს აღარ ხარ გამოსადეგი ან რაღაც ესეთი, ხო? უფუნქციო. ამისთვის არსებობს საზოგადოება, თანაცხოვრება სხვა ადამიანებთან ერთად, რომ ჩვენ ერთმანეთს უნდა ამ ასეთ სუსტ მომენტებში გვერდით დავუდგეთ და სისუსტეც ერთ-ერთი ადამიანური თვისებაა. და ძალიან ნორმალურია და ალბათ ამ სუსტ მომენტებში უფრო მეც ვსწავლობთ ჩვენ ქალები, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი, მაგრამ ქალებიც განსაკუთრებით. და ანუ ვიყოთ ისეთები, როგორიც ვარ, ჩვენი საკუთარი თავის რწმენა გქონდეს და ამით გავაძლიეროთ ჩვენი თავი. კი. და ერთმანეთს დავუდგეთ გვერდით. ჩემი სათქმელიც ამ კითხვაში უკვე დათქვამი იყო. და მეც გეთანხმები. მეც გეთანხმები. ფაქტიურად ჩვენ ვისაუბრეთ ჩვენს ორგანიზაციაზე, ვისაუბრეთ წიგნზე, ჩვენი გადმოსაცემი გადმოვეცით თუ რატო შევქმნით ეს პოდკასტი. ჩვენს პოდკასტს დავარქვით მდუმარე ფრონტი, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვისაუბრებთ ქალებზე, ვისაუბრებთ ყოველდღიურობაზე, ვისაუბრებთ შიშზე, ვისაუბრებთ მათ გამოცდილებაზე და რა თქმა უნდა გამოწვევებზეც, სიახლეზე და ყველანაირად ვეცდებით ვიყოთ ხიდი და გამტარი ქართველ და ევროპელ ქალებს შორის, იმ ორგანიზაციებს შორის, ვისთანაც თქვენ ხმა ვერ მიგიწვდებათ, ჩვენ მივაწვდენთ ხმას და თუ რამე შეგვეძლება, ჩვენ მზად ვართ დაგეხმაროთ. რაც შეეხება ახლა თემა, ჩვენი შემდეგი თემა იქნება ჩვენი პოდკასტი. მოდი არ დავაანონსოთ, უბრალოდ ის თქვათ, რომ ჩვენი პოდკასტი სამენაზე იქნება, ქართულად, გერმანულად და ინგლისურად და სხვადასხვა თემის მიხედვით, ალბათ სხვადასხვა ენაზე იქნება. არა მხოლოდ თქვათ ჩვენ ვიქნებით, სტუმრები გვეყოლება მოწვეულნი, როგორც აქ მცხოვრები, მაგალითად ავსტრიელები, ან სხვადასხვა ერის წარმომადგენლები, რომ აღვიქვათ მათი პრობლემებიც, რა არის საერთო, რა არის განსხვავება და რაღაც ვიპოვოთ ის მთავარი დამაკავშირებელი წერტილი ერთმანეთთან. და კიდევ თხოვნა გვაქვს, რომ თუ რაიმე ისტორია გაქვთ ისეთი, რომელიც გინდათ რომ გაზიარდეს ფართო საზოგადოებაში, გამოგვიგზავნეთ აუცილებლად და ჩვენ გავახმოვანებთ მას, ან ისტორია, რომელიც შეიძლება თქვენი არ არის, მაგრამ რაღაც ძალიან დიდი мотиваცია მოგცათ ამ ისტორიამ და ჩვენ მზად ვართ რომ ყოველთვის მოვისმინოთ ასეთი ისტორიები.